4 დღის მანძილზე ბარნეულის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობდა ძალიან ფართომასშტაბიანი კვლევები და ჯამურად 1680-მდე ადამიანისგან მიღებული იქნა საკვლევი მასალა და შემოწმდნენ COVID ინფექციის მიმართებაში და დადასტურებულად არის მხოლოდ ერთი დადგენილი ფაქტი, ისიც სასწრაფო სამედიცინო ექიმის, რომელიც იყო მკაცრ იზოლაციაში. Ანუ ამ მასშტაბის კვლევიდან მარნეულში პრაქტიკულად უკონტროლო გავრცელება არ ყოფილა და რაიმე ისეთი მოულოდნელი შედეგი არ ქონია და შეიძლება ითქვას, რომ ძალიან კარგი შედეგია. Რაც შეეხება ამ დღეების მანძილზე ქვემო ქართლში დაავადების გავრცელებას, იყო ერთეული შემთხვევები, გუშინ დადასტურდა 4 ფაქტი თეთრიწყაროში და იქაც ძირითადად საკარანტინო სივრციდან და მკაცრი თვითიზოლაციიდან და ერთი ბოლნისიდან, რომელიც ასევე იყო ცხელების ცენტრში გადაყვანილი და შემდეგ მკურნალობისას აღმოჩნდა დაავადების ფაქტი დადასტურებული. დღესაც თეთრიწყაროში არის 3 დადასტურებული ფაქტი და ეს არის საკარანტინო სივრცეებში მყოფი ადამიანებისგან. Ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ დროული რეაგირების გამო, როდესაც თეთრიწყაროში დავინახეთ, რომ გავრცელება იყო ფართომასშტაბიანი, 63 მჭიდრო კონტაქტი და მომეტებული რისკის მქონე ადამიანები ჩვენ ორგანიზებულად გადავიყვანეთ საკარანტინო სივრცეებში, რამაც მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ ვთქვათ, ადგილზე თეთრიწყაროში მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მყოფ ადამიანებთან გავრცელება პრაქტიკულად არ არის და ეს ერთეული შემთხვევები არის იქ, სადაც იყო რისკი უფრო მაღალი და ეს ხალხი არიან საკარანტინო სივრცეებში. ჯამურად დღეისათვის არის 207 დადასტურებული შემთხვევა და 57 გამოჯამრთელების ფაქტი. დღეს იწყება ორგანიზება ბოლნისის მუნიციპალიტეტში იმგვარი სცენარით, რაც იყო მარნეულში და ჩვენ გავაკეთებთ რამოდენიმე მიმღებ ცენტრს, სადაც მასიურად იქნება ის რისკ ჯგუფები შემოწმებული და ძირითადად ალბათ დავიწყებთ სოფელი მუშევანიდან, სადაც მოსალოდნელი იყო დაავადების გავრცელება. Და ასევე დღეს გაკეთდება კვლევები სოფელ გეტაში. Ანუ ჯამურად შეიძლება ვთქვათ, რომ ერთეული შემთხვევებია მატების და ქვემო ქართლში უკონტროლო გავრცელება არ გვაქვს და შემცირებისკენ მიდის გამოვლენის ფაქტები.